ეს საკითხი მწვავედ დგას არა მარტო 16 დღიანი კამპანიის დროს, არამედ ძალადობა, ქალთა მიმართ ძალადობა ზოგადი პრობლემაა გლობალურად და საქართველოშიც. წელს როგორც აღნიშნეთ, ძირითადი ყურადღება და აქცენტი სწორედ ციფრულ ძალადობაზე არის, ტექნოლოგიების გამოყენებით ჩადენილ ძალადობაზე და სწორედ დღევანდელ დღეს გლობალურად, როდესაც ციფრული ტექნოლოგიები ვითარდება, გარდა ყველა იმ სიკეთისა, რაც ამას მოაქვს, რა თქმა უნდა, ბევრ რისკის შემცველია და კვლევებმა აჩვენა, რომ სწორედ ქალებისადმი უფრო მეტად არის ეს რისკები. შესაბამისად, ციფრული ძალადობა ასევე ზღუდავს შემდგომ მათ საზოგადო ცხოვრებაში მონაწილეობას, ეკონომიკურ გაძლიერებას და ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. და არის არა მარტო ძალადობის პრობლემა და ადამიანის უფლებების პრობლემა, არამედ ზოგადად დემოკრატიის და კანონის უზენაესობის პრობლემაც.